ნიკა მელიას პოლიტიკური ტყვეობის დასასრული და ახალი ეტაპი ნაციონალური მოძრაობისთვის. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადგილობრივ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე მთავარი ოპოზიციური პარტია. პოლიტიკური დევნის სერია ნიკა მელიას გათავისუფლებიდან რამდენიმე საათში განახლდა. რატომ გააცოცხლეს გიგი უგულავას საქმე? მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ნიკა მელიას გათავისუფლებიდან სულ რამდენიმე საათში ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება პოლიტიკური დევნის ახალ სერიას იწყებს. პოლიტიკურმა პროკურატურამ ამჯერად გიგი უგულავას საქმე გააცოცხლა. განცხადებას ოპოზიციონერი პოლიტიკოსი Facebook-ის საკუთარ გვერდზე ავრცელებს და წერს, რომ 13 მაისს ჩანიშნულია სასამართლო პროცესი აეროპორტის ინციდენტზე, რომელშიც უგულავას გამოძიება ძიუდოს ევროპის ვიცე-ჩემპიონის ბადრი საბაგავაშელიშვილის ცემას ედავება. ივანიშვილის სამართლის სპარტაკიადა გრძელდება. ესთაფეტა გადაცემულია. ერთი დღე არ უნდა მოწდეს სასამართლო პოლიტიკური საქმის გარეშე. სწორედ ასე აფასებს ოპოზიციონერი პოლიტიკოსი მისი საქმის გაცოცხლებას. რას ემსახურება ნიკა მელიას გათავისუფლებიდან რამდენიმე საათში კიდევ ერთი პოლიტიკოსის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის განახლება. დეა მამისეიშვილია დეტალებით პირდაპირ ეთერში. ეს ემსახურება პოლიტიკური რეპრესიების გაგრძელებას, ეჭვიარება გიგი უგულავას, რომ ქართული ოცნება ისევ პოლიტიკურ მართლმსაჯულებას მიმართავს და ოპონენტებს ისევ სისხლის სამართლის საქმეების აღძვრით დევნის. ეს არის მერვე საქმე, რომელიც პოლიტიკოსის გიგი უგულავას წინააღმდეგ მიმდინარეობს ახლა და პოლიტიკოსისთვის მოულოდნელი არ ყოფილა ქართული ოცნების მიერ სასამართლოს გააქტიურება. ის ამბობს, რომ ეს არის რეალურად პოლიტიკური საქმე, რომელიც მმართველ გუნდს დასჭირდა, ვინაიდან ოპონენტებს სწორედ ასეთი დევნის და ასეთი მეთოდებით ანეიტრალებს. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ თავად გიგი უგულავას, რომელიც იხსენებს მომხდარ ინციდენტს, რომელიც თარიღდება 2019 წლის 10 დეკემბრით, მაშინ, როდესაც უგულავა გოკა გაბაშვილთან ერთად მიდიოდა უკრაინაში. ამ დროს მოხდა აეროპორტში ინციდენტი, რომელშიც ფიგურირებს საბა გოგშელიშვილი, რომელიც არის ძიუდოისტი, ევროპის ვიცე-ჩემპიონი და მასთან ერთად აეროპორტში იმყოფებოდა მისი მეგობარი დავით პარკაძე. სწორედ 4 ადამიანს შორის მოხდა ინციდენტი და გიგი უგულავა და გოგა გაბაშვილი ამბობდნენ, რომ თავად ამ ახალგაზრდების მხრიდან ჰქონდა თავდასხმას ადგილი, თუმცა სრულიად განსხვავებულს ამტკიცებდა გოგშელიშვილი, ევროპის ვიცე-ჩემპიონი, რომელიც ირწმუნებოდა, რომ პოლიტიკოსმა მას მიაყენა ფიზიკური ტკივილი. ეს განცხადება ბუნებრივი არასერიოზულია გიგი უგულავასთვის, რომელიც ფიქრობს, რომ მომხდარი თავდასხმა აეროპორტში უკავშირდება სწორედ 20 ივნისს და ასევე მის აქტიურობას, რომელმაც როგორც ჩანს ქართული ოცნება ძალიან გააღიზიანა და ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მერვე საქმე აღეძრა უკვე პოლიტიკოსის წინააღმდეგ. შესაბამისად, ახლა მოლოდინზე საუბარი უგულავას უჭირს, თუმცა ფიქრობს, რომ პროცესის გააქტიურება ისევ მის განეიტრალებას უკავშირდება. რაც ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, ჩემ წინააღმდეგ აღეძრა 8 სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ ეს თავისი კომიკურობით თუ ტრაგიზმით, ეს ძიუდოისტი რო ჩამიდეს აეროპორტში, ყველაზე სამარცხვინო იყო ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საგანგაშო, იმიტომ რომ შევერაღებელი თვალითაც ჩანს, რომ ეს კაცი იყო მოგზავნილი ხელისუფლების მიერ და ხელისუფლების მიერ იყო ეს დაგეგმილი და მე საერთოდ ბოლოში საქმე აღძრას ჩემ წინააღმდეგ. ეხლა უკვე წელიწად ნახევარია გასული და 13-ში ჩაინიშნა სასამართლო. სხვათა შორის ეს ოცნებამ ამინისტია გაუკეთა, უბრალოდ იმისი მსხვერპლის თანხმობა არის საჭირო. ანუ აი ის კაცის გავაშელიშვილმა თანხმობა უნდა თქვას, რომ ჩემზე გავრცელდა ამინისტია. მე არავის თანხმობა არ მჭირდება, ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური საქმე, ისე როგორც სხვა დანარჩენიც. ფაქტია, რომ ივანიშვილს სხვანაირად არ შეუძლია. არ შეუძლია, აი გამოვიდა გუშინ მელია, წავიდა ახალი, გადაეცა ეს ცეცხლი რო გადაეცემოდა სპარტაკიადაზე, გადაეცა, ეხა ახალი ის ეკრება და მუდმივად ესე იქნება. და ნუ შევიქმნით იმის ილუზიას, რომ რაიმე ხელშეკრულებით შეიძლება ამ ხელისუფლებამ თავისი ნირი და სტრატეგია შეცვალოს. ესა ჩვეულებრივი პოლიტიკური საქმე და ის უნდა იყოს გამოძიებული. სხვა შემთხვევაში ამ ქვეყანაში არ დამთავრდება ეს. ისე ვიმეორებ, ეს ამბავი პირდაპირ უკავშირდება, მე ვიცი კიდეც შიგნიდან ქართული ოცნებიდან, უკავშირდება 20 ივნისს.
20 ივნის, როდესაც მოლაპარაკება უნდა გამართულიყო და მე და ნიკა მელია უნდა წავსულიყავით და შევხედოთ გახარიას რომ ჩაგვეცხრა სიტუაცია რამენაირად, აი ამის ნაცვლად დაიწყო მაშინ ტყვეების სროლა და გაზის გამოშვება. რის შემდეგადაც მე ვთვლი სრულიად სამართლიანად ერთადერთი რაც ეკუთვნოდა ივანიშვილს ეს იყო გინება მისი მისამართი და პირდაპირ ეთერში მაგინე. შემდეგ ახლა გაიხსენეთ გინებებზე მათი რეაქცია ის რაც გამოქვეყნდა უკვე ახლა რაც ვნახეთ ადამიანებს და ბავშვებს ატერორებენ ბერას აუგად მოხსენიების გამო და ამის გამო მოხდა მე ეს თავდასხმა აეროპორტში და ამის გამო მოხდა მე უკვე შარშან ჩემი დაკავება. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, უშუალოდ ინციდენტი აეროპორტში მოხდა 2019 წლის 10 დეკემბერს, როგორც უკვე გითხარით, ამის შემდგომ უკვე ჩაინიშნა აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებული სხდომა და წინა სასამართლოს სხდომა. თუმცა რატომღაც მხოლოდ წელიწადნახევრის შემდეგ 13 მაისს ახლა ჩაინიშნა პირველი არსებითი განხილვა და ბუნებრივია ეს ბადებს ლოგიკურ ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ გააქტიურდა ეს საქმე სწორედ ახლა და ესეც რომ არ იყოს, ჩვენ ვიცით რომ პანდემიის გამო სხდომები და საქმის განხილვები საქალაქო სასამართლოში არის შეჩერებული, თუმცა ასე არ არის როგორც ვხედავთ გიგი უგულავას შემთხვევაში და ასე არ არის სხვათა შორის ნიკა გვარამიას შემთხვევაში. მთავარი არხის დამფუძნებლის საქმეს უკვე 2 თვეა განიხილავს საქალაქო სასამართლო. ნიკა გვარამია დადის საქალაქო სასამართლოში და როგორც ჩანს მის შემთხვევაში ვერც ხელისუფლება და ვერც სასამართლო პანდემიის კუთხით რისკებს ვერ ხედავს. რაც შეეხება უგულავას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეს, აქ მნიშვნელოვანია მტკიცებულებათა ერთობლიობა. რეალურად საქმეში არის მხოლოდ ევროპის ვიცე-ჩემპიონის ჩვენება, რომელიც ამტკიცებს რომ ფიზიკური ტკივილი განიცადა და ასევე არის ვიდეო, სადაც ჩანს რომ თავად გავაშელიშვილი და მისი მეგობარი ელოდებიან პოლიტიკოსების გიგი უგულავას და გოკა გაბაშვილის გამოჩენას, რომ უშუალოდ პროვოკაცია დაიწყოს აეროპორტში. ზოგადად ეს საქმე თავისი არსით არ ემსახურება მართლმსაჯულებას ან რაიმე კანონდარღვევაზე რეაგირებას. ეს თვისობრივად არის ის, რომ არის პიროვნულად დევნა გიგი უგულავას საქმის არსებითი განხილვა, ეს უკავშირდება მას როგორც პოლიტიკოსს და თვითონ როგორც გიგი უგულავას. სხვა არანაირი საერთო ამ საქმეს მართლმსაჯულებასთან არ აქვს. მტკიცებულებები არის მხოლოდ და მხოლოდ გავაშელიშვილის ჩვენება, როგორ განიცადა მან ტკივილი, როდესაც გიგი სცემა და იძალა და მასზე. აი ეს არის მტკიცებულება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენება. საქმეში ასევე წარმოდგენილი არის დათვალიერების ოქრი, რომელთაც დათვალიერდა ვიდეო ჩანაწერები, რაც აეროპორტში იქნა გადაღებული შიდა პერიმეტრზე. ეს არის რიგით მერვე საქმე გიგი უგულავას შემთხვევაში, იქამდე ვიდრე ჩვენ პოლიტიკოს გავესაუბრებოდით, ის სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ამ საქმის გაცოცხლებას წელიწადნახევრის შემდგომ და მას როგორც უკვე გითხარით, ეჭვი არ ეპარება, რომ ეს არის პოლიტიკური ქვეტექსტის მატარებელი. ქართული ოცნება ისევ იმუქრება მართლმსაჯულებით და სასამართლოთი, რომ ციხეში გამოკეტავს ყველას, მის გადაწყვეტილებებს არ ეთანხმება და პირიქით ძალიან მწვავედ ეწინააღმდეგება. როგორც ჩანს, მოქმედ ხელისუფლებას ამ კონკრეტული პოლიტიკოსის შემთხვევაში საკუთარი გეგმა აქვს შესასრულებელი. სხვა არაფრით შეიძლება აიხსნას საქმე, რომელიც რატომღაც წელიწადნახევრის შემდგომ ჩაინიშნა და პირველი არსებითი განხილვა 13 მაისს ჩაინიშნა. ახლა საინტერესოა, რა მოხდება სხდომათა დარბაზში და როგორი იქნება სახელმწიფო ბრალდების არგუმენტაცია. ძალიან საინტერესოა მოვისმინოთ ასევე კიდევ ერთხელ საბა გოგშელიშვილის ევროპის ვიცე-ჩემპიონის პოზიცია უშუალოდ მის ვერსიასთან დაკავშირებით. მოკლედ არ გათეთრდების ყორანი, როგორც გიგი უგულავას პოსტი მთავრდება. მადლობა, დია მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიკა მელიას პოლიტიკური ტყვეობა კი დასრულებულია და უკვე დღეიდან მთავარი ოპოზიციური პარტიის ახალი ეტაპი იწყება. ამ წუთებში ნიკა მელიას უკვე პარტიის ოფისში ელოდებიან, სადაც 77 დღიანი პატიმრობის შემდეგ ის პირველად მივა და დაბრუნდება კაბინეტში, საიდანაც 23 თებერვალს ივანიშვილის რეჟიმმა შტურმით აიყვანა. პატიმრობიდან გათავისუფლებული მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერს ნაციონალური მოძრაობა ერთი წევრით შემცირებული და პარტიაში განსხვავებული მოსაზრებები ხვდება. ახლა მთავარი პოლიტიკური გადაწყვეტილებები სწორედ პარტიის თავმჯდომარემ წევრებთან და პოლიტსაბჭოსთან ერთად უნდა მიიღოს. ნინო სამყურაშვილი ელოდება ნიკა მელიას დაბრუნებას ოფისში. ნინო, მოვიდა თუ არა უკვე პარტიის ლიდერი ნაციონალური მოძრაობის მთავარ ოფისში, საიდანაც ის 23 თებერვალს შტურმით წაიყვანეს.
დიახ, იმ პარტიის ოფისიდან, საიდანაც მართლაც შტურმით წაიყვანეს და სამართალდამცველებმა ისე აიღეს მთავარი ოპოზიციური პარტიის ოფისი, ჯერჯერობით ნიკა მელია არ დაბრუნებულა, მას აქ წუთი-წუთზე ელოდებიან. ნიკა მელიამ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განცხადება მედიასთან და მან თქვა ასეთი რამ, რომ ახლა მას არ სურს, რომ დრო დაკარგოს, აუცილებელია კონსულტაციები იმისათვის, რომ მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილებები შარმიშელის დოკუმენტთან დაკავშირებით, ასევე პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით. ნაციონალურ მოძრაობაში თვითონაც არმალავენ, რომ განსხვავებული პოზიციებები არის პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოში მუშაობის დაწყებასთან დაკავშირებით და საბოლოო გადაწყვეტილება თვითონ უნდა მიიღოს ახლა უკვე ნიკა მელიამაც იმაზე, თუ როგორ უნდა მოიქცეს ნაციონალური მოძრაობა. ჯერჯერობით უნდა ითქვას ისიც, რომ არ არის ჩანიშნული პოლიცსაბჭოს სხდომა, პოლიცსაბჭოს სხდომასაც სჭირდება გარკვეული დრო, რადგანაც რეგიონებიდან პარტიის წარმომადგენლებიც არიან ჩამოსასვლელები და სავარაუდოდ ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული იქნება მას შემდეგ, როდესაც პოლიცსაბჭოს სხდომა გაიმართება, რომელიც სავარაუდოდ ხვალ იქნება, მაგრამ მთავარი კონსულტაციები თანაგუნდელებთან, ლიდერებთან რაც გამოვიდა დღეიდანვე დაიწყება. ნიკა მელიასი, როგორც გითხარით, მას აქ წუთი-წუთზე ელოდებიან და თუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, ამას უკვე საზოგადოება სავარაუდოდ უკვე დღის ბოლოს ნაწილობრივ მაინც ზოგადად რაიმე კონტურები იქნება ჩამოყალიბებული და საზოგადოება შეიტყობს. მივდივარი კოლეგებთან ერთად იქნება პირველი ასე ვთქვათ მოთელვითი კონსულტაციები ასეთი წუთის დაკარგვა არ შეიძლება მიუხედავად იმისა რომ ვართ შეზღუდულები დროის თვალსაზრისით კომენდანტის საათიდან გამომდინარე მართლაც ერთი წუთის დაკარგვა არ მინდა. რაც შეეხება დოკუმენტს, ახლა რომელზეც თქვენ საუბრობთ, ძალიან ადრე ამაზე საუბარი, შეუძლებელია მე რაიმე სახით დაზუსტებული საბოლოო პასუხი გაგცეთ, მაშინ როდესაც კონსულტაციები დღეს იწყება და ამას მინიმუმ რამდენიმე დღე დაჭირდება. ახლა პარტია არავის არ უნდა გაუკვირდეს და ნუ ექნება პატივისცემით მოწიწებით ისეთი მოსაზრება, რომ აი ნაციონალური მოძრაობა ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბდა. ნაციონალური მოძრაობა არის ნიშანს კი არ ვუგებთ, არც მე, არც ჩემი მეგობრები, როდესაც ვამბობთ, რომ მსხვილი პარტია ვართ. ძალიან მსხვილი პარტია ვართ, ხო? შიგნით საჭიროა კონსულტაციები, შიგნით არის საჭირო არაერთი კონსულტაცია. და საბოლოო ჯამში კონსენსუსის საფუძველზე მივიღებთ გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილება იქნება ისეთი, როგორიც იქნება. მაღალი ალბათობით ჩატარდება კენჭისხრა და კენჭისხრა გამოავლენს იმ პოზიციას, რომელსაც მივემხრობით ამიტომ რამდენიც არ ვარ თქვენი ძალიან დიდი პატივისცემით და მივხვდით რამდენჯერაც არ უნდა დამისვას თქვენმა კოლეგამ კითხვა მოვაწერ თუ არ ხელს ეს კითხვა ჯერჯერობით არის სამართლიანად პასუხგაუცემელი და ასე ხელაღებით არასერიოზულია საუბარი იმ დოკუმენტზე, რომელიც ძალიან ნაკლოვანიც არის და ბევრი კითხვის ნიშანიც არსებობს ყველას მხრიდან, მათ შორის უკვე ჩვენი მეგობარი კოლეგები. იქნებით თუ არა თქვენ მერობის კანდიდატი? მერობის კანდიდატობა. აზრი თავადო. თქვენი პოზიცია რაზე იქნება დამოკიდებული? ხო, აზრი მინდა დავასრულო. კაი, პარლამენტში ბევრი პრეტენზია არსებობს, ბევრი ნაკლოვანება აქვს ამ დოკუმენტზე რბილად რო ვთქვათ, რომელსაც ყველა აღიარებს. ჩვენი მეგობარი კოლეგებიც კი, ხას უსვა მეგობარი კოლეგები, რომელმაც უკვე მოვაწერეს ხელი, ხო? დოკუმენტს და მე მათ გადაწყვეტილებას პატივცემ. ამიტომ ეხა მიკვეს, როდესაც ვინმეს აქვს განცდა, რომ შეიძლება ხვალან ზეგ მოვაწეროთ დოკუმენტს ხელი. ამას დაჭირდება მინიმუმ რამდენიმე და შესაძლებელია მინიმუმ ერთი კვირა საბოლოო გადაწყვეტილება. პარლამენტში შესვლაც იქნება მასზე დამოკიდებული. არა, ნაციონალური მოძრაობა ბლოკი დაწუნებული მიიღებს ერთიან გადაწყვეტილებას და ერთიან გადაწყვეტილებას, რასაც ჩემი პირადი სურვილი თუ შეიძლება პასუხს გაგცეთ მას, რასაც აუცილებლად შეუთანხმებ სხვა კოლეგა პარტიების თავმჯდომარეებს, მათ წარმომადგენლებს, მინდა რომ ეს ურთიერთობაც თავიდანვე არსებობდეს და ეს ერთიანი ბრძოლა ნიშნავს, რომ ჩვენ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების პროცესში
კოორდინაცია უნდა გქონდეს და მე მგონი ყველა ჩვენი კოლეგა პარტია ღირსია იმისა, მათ იცოდნენ რას აკეთებს ნაციონალური მოძრაობა. მერობის კანდიდატი. ძალიან ადრეა. თქვენ მერობის კანდიდატი. მერობის კანდიდატი იქნება თორე ნიკა მელია. თქვენი კოლეგები ხა ცენტრალურ ოფისში არიან. უგულავები თუ არა თქვენ მერობის კანდიდატი. ეს არის ძალიან ბევრ რამეზე დამოკიდებული. ჯერთვის მე მინდა გავიგო და დაავწმუნდე იმაში, რომ ეს კამპანია, რომელიც კარს მომდგარი უნდა იყოს, წესდარი იქნება გამარჯვების კამპანია. მე აქვე შემიძლია გითხრათ, რა შემთხვევაში არ მივიღებ მონაწილეობას არჩევნებში. იმ შემთხვევაში, თუ ეს არ იქნება უბრალოდ კამპანია, რომელმაც შედეგი უნდა მოიტანოს. თუ ეს უნდა იყოს კამპანია კამპანიისთვის, ეს შედეგს ვერანაირად ვერ მოიტანს და არავინ არ მოვატყუილოთ საზოგადოების არც ერთი ჯგუფი და არც ერთი ნაწილი, რომ მჭიდრო კოორდინაციის გარეშე შესაძლებელია მივახციოთ შედეგი არჩევნებში, რომელიც თვისობრივად განსხვავდება რეალური საპარლამენტო არჩევნებისგან. ჩვენ რა ხომ არ მოგვიპოვებია უკვე პროპორციული არჩევნები, სადაც მართლაც თითოეული ხმა მნიშვნელოვანია სხვადასხვა პარტიისთვის, რომ ოპოზიციურ პარტიას გულისხმობთ, რომ ერთმანეთს ვეპაიქროთ. ეს ყველაფერი ჯერ ხომ მოსაპოვებელია. ამიტომ ამ გზაზე ვართ. თუ კი ბოიკოტის რეჟიმში ვიყავით და იქ ერთობა, ანუ ძალთა გაერთიანება მოხერხდა, რატომ? იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არ იყო. დღეს მე ასევე ვერ ხედავ სხვა ალტერნატივას, იმიტომ რომ შედეგი მიუღწეველია. ამიტომ რაც არ უნდა ვისაუბრონ ჩვენმა მეგობრებმა, რომ დაგსახსულობა უფრო იქნება შედეგის მომტანი, მე ვეცდები დავარწმუნო ისინი, რომ ეს ასე არ იქნება. მაშინ რაც ამოუწურა კონსულტაციებს ყველა მეგობართან, ყველა კოლეგასთან პირობას გაძლევთ თქვენს მაყურებელსაც, რომ გულწრფელი ვიქნები საზოგადოებასა და საზოგადოებას მე პირადად მოუწოდებ ან რეალურად მართლაც ამ არჩევნებში ბოლომდე ჩართულობისკენ, ან მე არ მივაყენებ შეურაცხყოფას და თუ დავწმუნდი რომ ოპოზიციური სპექტრის ან პოლიტიკური სპექტრის ნაწილი არ არის თავად ანთებული, რომ გამარჯვება მოიპოვოს ამ არჩევნებში, უამრავი პრობლემით დახუნძული საქართველოს მოსახლეობა არ უნდა მოვატყუილო და მათაც უნდა უთხრათ და ის უნდა უთხრათ მინიმუმ, რომ ვეგუებით მაშინ 2020 წლამდე ბიზნესმენი. პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, როგორც მოისმინეთ, ნიკა მელიას პოზიცია არის ისეთი, რომ ერთობლივად უნდა იყოს გადაწყვეტილება პოლიცსაბჭოს სხდომაზე მიღებული და უნდა იყოს ამაზე მსჯელობა, კონსულტაციები და ის გადაჭრით არ ამბობს, რომ პარლამენტში შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა და მთლიანად გაერთიანებული ოპოზიცია. მეორე საკითხი ეს არის, მოაწერს თუ არა ხელს შარლ მიშელის დოკუმენტს მთავარი ოპოზიციური პარტია. ამაზეც ნიკა მელიამ თქვა, რომ ამ ყველაფერს დაჭირდება დაახლოებით 1 კვირა მაინც იმისათვის, რომ ყველასთან გაიმართოს მსჯელობა და გადაწყვეტილება შემდეგ იყოს მიღებული. მაგრამ ფაქტი ერთი არის, რომ ნაციონალურ მოძრაობაშიც არ ვალავენ თვითონ, რომ არის აზრთა სხვადასხვაობა სწორედ პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, მაგალითად აკაკი მინაშვილი ამბობს, რომ არ შეიძლება, რომ მოხდეს არჩევნების ლეგიტიმაცია, რადგან ეს ქართულმა ოცნებამ ეს არჩევნები გააყალბა და პარლამენტში არ უნდა შევიდეს მთავარი ოპოზიციური პარტია, მაგრამ ყველა მათგანი ამბობს, რომ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მას შემდეგ მიღებული, როდესაც პარტია გამართავს პოლიცსაბჭოს სხდომას, იმსჯელებენ და ამის შემდეგ ყველა თავის დასკვნას გამოიტანს და საბოლოო კენჭისყრა გაიმართება საკითხთან დაკავშირებით. ამ ქვეყანაში ამ დოკუმენტის ხელმოწერით ქვეყანაში კრიზისი არ დასრულებულა. პირიქით, ყველა თვალნათილი ხედავთ, რომ კრიზისი ღრმავდება და უფრო სერიოზული ხდება. კრიზისის დასაძლევად არის ერთადერთი გზა იმისათვის, რომ ქვეყანაში ნორმალური ცხოვრება დაიწყოს, კარგი ცხოვრება დაიწყოს და განვითარების პერსპექტივები გაჩნდეს, არის ერთადერთი გზა. ქართული ოცნება უნდა შეიცვალოს. ვადამდელი არჩევნები. თუ გამოჩნდება კონკრეტული გზა ვადამდელი არჩევნების, ბუნებრივია და ეს გზა ამ დოკუმენტით არ ჩანს. ამიტომაც ჩემი აზრია, პირადი აზრია, რომ ჩვენ ამ დოკუმენტს ხელი არ უნდა მოვაწეროთ, პარლამენტში არ უნდა შევიდეთ. თუმცა პარტიაში არის სხვა განსხვავებული აზრები, არიან ადამიანები, ჩემთვის საპატივცემულო ადამიანები, რომელიც მხარს უჭერენ პარლამენტში შესვლას, საბოლოო ჯამში იქნება ფართო საზოგადოებრივი გადაწყვეტილება და ყველა დაემორჩილება ამ გადაწყვეტილებას. ნიკა მელი არის გამარჯვების კანდიდატი ზოგადად, ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის კიდევ ერთხელ მინდა დავაძუსტო. მიიღებს მონაწილეობას, იქნება თუ არა კანდიდატი მერობის, ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის. ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ის არის ერთ-ერთი მთავარი ლიდერი დღეს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში და ის არის გამარჯვების კანდიდატი. შეიძლება ნიკა მელი არ იყოს ყველას ერთიანი კანდიდატი, მაგრამ ნიკა მელი არის მაინც გამარჯვების კანდიდატი. შეთანხმების ხელმოწერის საკითხი, პარლამენტში შესვლის საკითხი
და რაც თავარია ზოგადად მთლიანად ოპოზიციური ესე იგი სტრატეგიის ჩამოყალიბება თუ როგორ გავდივართ მომავალ არჩევნებზე დღეიდან უკვე დავიწყებთ საუბარს როგორც პარტიის შიგნით ასევე ნიკა შეხვდება ყველა ოპოზიციონერ ლიდერს რათა საბოლოო ჯამში მივიღოთ ისევ საერთო გადაწყვეტილება მე დარწმუნებული ვარ რომ ოპოზიცია შეძლებს კვლავ შეთანხმების მიღწევას იმისათვის რომ საერთო სტრატეგიით გავიდეთ ამ არჩევნებზე ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრს აინტერესებს რა თქმა უნდა ჩვენი პარლამენტში შესვლის საკითხიც და ესეც რა თქმა უნდა იქნება განხილვის თემა როგორც პარტიის შიგნით ასევე პარტიის გარეთაც პარტიაში არის განსხვავებული აზრები ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმენთ ყველა არგუმენტი და საბოლოო ჯამში უკვე მოვიწვევთ პოლიტსაბჭოს სადაც მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას როგორც გითხარით, ნიკა მელიას აქ ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში ელოდებიან წუთი-წუთზე, როგორც კი მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე აქ მოვა, ჩვენ რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ის ალბათ სავარაუდოდ აქ მედიაც ყველა წარმომადგენელი არის ნაციონალური მოძრაობის ოფისში გააკეთებს პირველ განცხადებას იმ პარტიის ოფისიდან, საიდანაც რამდენიმე თვის წინ და რამდენიმე დღის წინ ის გაიყვანეს აქედან შტურმით და სპეცრაზმის საშუალებით და იტყვის პირველ განცხადებებს იმაზე თუ რა გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ, ასევე აქ იკრიბებიან ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, დაიწყება პირველი კონსულტაციები, პირველი შეხვედრები და ნაციონალურ მოძრაობას, როგორც გითხარით, ბევრი საკვანძო საკითხზე გადაწყვეტილება მისაღები აქვს, მათ შორის მოაწერენ თუ არა შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს, მათ შორის შევა თუ არა მთავარი ოპოზიციური პარტია პარლამენტში და შეუდგება თუ არა საკანონმდებლო საქმიანობას და ჩვენ ნიკა მელიას მოსვლისთანავე, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებით. მადლობა ნინო და ჩვენ დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა როგორც კი ნიკა მელია გამოჩნდება მთავარი ოპოზიციური პარტიის ოფისში ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და შიდა პარტიული კონსულტაციების გარდა პოლიტიკური ტყვეობიდან გათავისუფლებული ნიკა მელია მოლაპარაკებას გეგმავს სხვა ოპოზიციურ პარტიებთანაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა ხელისუფლების ოპონენტებთან უნდა ისაუბროს პოლიტიკური პროცესის გაგრძელების გზებზე იმ რეალობის გათვალისწინებით როცა ოპოზიცია ერთი ნაწილი პარლამენტშია, ნაწილი კი ბოიკოტის რეჟიმში რჩება. რა სტრატეგიით უნდა გაგრძელდეს საერთო ოპოზიციური ბრძოლა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ოპოზიციაში ერთიანი აზრი ბრძოლის მეთოდებზე არ არსებობს და ჯერ კიდევ მელიას ციხეში ყოფნის დროს ოპოზიციის ნაწილმა ისიც კი თქვა, რომ მის კანდიდატურას მხარს არ დაუჭერს. ნათია ქოქოსაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში და სწორედ ის გაგვაცნობს ოპოზიციის განცხადებებს. როგორც ჩვენ აღნიშნე, საერთო ოპოზიციაში არ არის ერთიანი აზრი ჩამოყალიბებული იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გაგრძელდება ახალ პოლიტიკურ რეალობაში, მაშინ როდესაც ნიკა მელიამ უკვე დატოვა საპატიმრო დაწესებულება, როგორ გაგრძელდება პოლიტიკური პროცესები და რას აპირებენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, ასევე არ არის ჯერჯერობით ერთიანი აზრი იმასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული, თუ როგორი სტრატეგია ექნებათ მათ წინასაარჩევნო პერიოდში, მოგეხსენებათ, ახლოვდება უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და როგორც ოპოზიციაში ამბობენ, მათ ჯერ არ გაუმართავთ კონსულტაციები და სულ მალე დაიწყებენ უკვე იმაზე მსჯელობას, თუ რა სტრატეგია ექნებათ მათ იმისთვის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში დაამარცხონ მმართველი გუნდი და მოიპოვონ ბევრად უფრო უკეთესი შედეგი, ვიდრე წინა არჩევნებზე. რაც შეეხება იმას, იქნება თუ არა ნიკა მელია ოპოზიციის საერთო კანდიდატი მერობის პოზიციაზე, ამასთან დაკავშირებით ოპოზიციურ სპექტრში შეიძლება ითქვას, რომ აზრი არის ფაქტობრივად ორად გაყოფილი. ოპოზიციის ნაწილს მიაჩნია, რომ ნიკა მელია არის სწორედ სათანადო კანდიდატურა, მეორე ნაწილი კი თვლის, რომ ერთი საერთო კანდიდატის დასახელება ვერ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში დამარცხდეს ქართული ოცნება. თავად ნიკა მელიას ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით მკვეთრი პოზიცია არ დაუფიქსირებია, როგორც იცით, ნაციონალურ მოძრაობაში სწორედ ახლა იწყებენ კონსულტაციებს ამ და მათ შორის კიდევ ბევრ საკითხთან დაკავშირებით და ალბათ ოდნავ მოგვიანებით იქნება ცნობილი მათი პოზიცია. გადამწყვეტი მნიშვნელობა იქნება, რომ კოორდინაციის პროცესი დაიწყოს სწრაფად და დასრულდეს იმედგაცრუების გარეშე ჩვენი მოქალაქეების. ვგულისხმობ იმას, რომ ჩვენი აზრით, ჩემი აზრით, ივნისის თვეში ჩვენ ოპოზიცია მთლიანად, ვისაც აქვს რეალური ამოცანა ივანიშვილის რეჟიმის დამარცხების და ქვეყნის კრიზისთან გამოყვანის, უნდა ვიყოთ შეთანხმებულები კოორდინაციის ფორმაზე. ერთ კანდიდატზე შეთანხმება საკმარისი არ არის. შეთანხმება და კოორდინაცია უნდა ეხებოდეს მთლიანად სპექტრს საკითხების და იმ გეგმას, როგორი კოორდინაციით გადიხარ მთელ ქვეყანაში, ან მის საკვანძო ადგილებში მაინც.
სწორედაც რომ 20-20 წლის საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდის გამოცდილება, მათ შორის შეცდომების გამოცდილება კარნახობს ამას, რომ არ შეიძლება ჯერ შეიქმნას რაღაც მოლოდინი, მერე იმედგაცრუება მოყვეს და იყოს იზოლირებული რაღაცა შეთანხმებით ცალკეულ ადგილებში, რომ საერთო ჯამში ეს არ აღმოჩნდა საკმარისი იმ არალეგიტიმური მეთოდების პირობებში, რომელსაც ივანიშვილის რეჟიმი იყენებს წინასაარჩევნო კამპანიისთვის. ჩვენ განვიხილავთ, რომ მძლავრი ალტერნატიული კანდიდატი იყოს ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა და კიდევ ერთი კანდიდატი, სუმცირე ერთი კანდიდატი. ეს არის ჩვენი პოზიცია ამ წუთისთვის და ეს გავაჟღერეთ, იმიტომ რომ არ დაიკარგოს არც ერთი ოპოზიციური ხმა, იმიტომ რომ ყველა კვლევა აჩვენებს, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, რომელიც არც ნაციონალურ მოძრაობას აძლევს ხმას, არც ქართულ ოცნებას 30-დან 40%-მდე მერყევს. შეიძლება ეს არ იყოს სტრატეგია აღმაშენებლის კანდიდატი, მაგრამ დაუჭერთ აი ასეთი ტიპის კანდიდატი, რასაც გვაქვს კონსულტაციები და დაახლოებით ერთი თვის ვადაში ჩამოყალიბდებით. ჩვენ იმდენად მძიმე, რთული და კრიტიკული ბრძოლა გველის წინ, რომ მგონია, რომ ამ საკითხზე მსჯელობის ძალიან გამარტივება არის მხოლოდ ამ ბრძოლის მოგების ან წაგების ტაქტიკის დაყვანა იმის შესახებ ერთიანი კანდიდატი იქნება თუ არა პირობითად თბილისში. ეს არის ძალიან კომპლექსური, დიდი ბრძოლა, რომელსაც ჭირდება კომპლექსური, კარგად გააზრებული ტაქტიკაც და სტრატეგიაც. გუშინ გამოვიდა ნიკამელია ციხიდან, ვაცადოთ ცოტა ხანი და ამას თქვის საშუალება მივიცეთ და მე იქნება ეს შეხვედრები. უნდა გაირკვეს ჯერ ვინ არის ოპოზიცია, ვინ ებრძვის ხელისუფლებას, ვინ თავის გადაწყვეტილებებში პრინციპული, ვინ არ ატყუებს საკუთარ მოქალაქეებს და იმის მიხედვით უნდა მოხდეს სწორედ ასე ვთქვათ ძალების კონცენტრირება და ამის მიხედვით უნდა გაირკვეს ვინ ებრძვის მართლა ივანიშვილის ურდოს, ოლიგარქიულ ურდოს და ვინ არის მასთან გარიგებაში. სანამ ეს არ გაირკვევა და ერთ შემთხვევაში შეიძლება ჩამოყალიბდეს საერთო ოპოზიციური ფრონტი. თუ კვლავ ბოიკოტი შედგება, შესული პარტიები კვლავ გამოაცხადებენ ბოიკოტს. ჩვენი კაცხარი დაუჭირეთ გდანში მაჟორიტარულ არჩევნებზე და აი ამ ერთიანობის ფორმულამ დაგვანახა, რომ ეს მუშაობს და ამ გზით შესაძლებელია ქართული ოცნების დამარცხება. ბუნებრივია ხა ჩვენ დაველოდებით ნიკას მოსაზრებას და შემდეგ ბუნებრივია ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის. ნებისმიერ შემთხვევაში ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ ერთიანობას არც ერთ ეტაპზე არასოდეს არ ქონია ალტერნატივა. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ოპოზიციამ 9 წლის მანძილზე მიაღწია დიდ წარმატებას იყო 8 მარტის შეთანხმება, როდესაც ოპოზიცია იყო უპრეცედენტოდ ერთიანი, ასე რომ იმისათვის, რომ ჩვენ შევცვალოთ ხელისუფლება, ნებისმიერ შემთხვევაში დადგება ეტაპი, როცა ჩვენ დაგვჭირდება უპრეცედენტო ერთიანობა. ბუნებრივია მართველი გუნდით სულ მალე დაიწყებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადებას, თუ ვინ იქნება სახელისუფლებო გუნდის კანდიდატი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. ამ საკითხზე ქართულ ოცნებაში ჯერჯერობით არაფერს ამბობენ, განმარტავენ, რომ ამის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ მაშინ გახდება ცნობილი, რაც გუნდში დასრულდებაში და პარტიული კონსულტაციები და რაც გუნდი ჩამოყალიბდება კანდიდატურის ვინაობაზე. რაც შეეხება ქართული ოცნების შეფასებას ნიკამელიას სავარაუდო კანდიდატურაზე ოპოზიციის მხრიდან, ამასთან დაკავშირებით მართლ გუნდში ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ოპოზიცია სწორედ ნიკამელიას წარადგენს მერობის პოსტზე კანდიდატად, ეს იქნება უპირობო მანიშნებელი იმის, რომ ქართული ოცნება პირველივე ტურში მოიპოვებს გამარჯვებას, რადგან მათი თქმით ის პროცესები, რაც ბოლო პერიოდში განვითარდა ნიკამელიას გარშემო, მნიშვნელოვან წილად ამცირებს ამ პარტიის და თავად ნიკამელიას რეიტინგს და შესაბამისად ზრდის შანსებს, რომ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვოს არჩევნებში. რაც შეეხება ახალ პოლიტიკურ რეალობას, მას შემდეგ რაც ნიკამელიამ დატოვა საპატიმრო, ამასთან დაკავშირებით მართლ გუნდში კვლავ ამტკიცებენ, რომ ამით არაფერი შეცვლილა და ნიკამელიას საპატიმროდან გამოსვლა ქვეყანაში ახალ პოლიტიკურ დღის წესრიგს არ შექმნის. შემდეგი ნაბიჯი თუ რას გადადგამენ ნაციონალური მოძრაობის წევრები დამოკიდებულია სრულად ერთი ადამიანის გადაწყვეტილებაზე, ეს არის იცით ყველა მათი ბელადი მიხეილ სააკაშვილი, რასაც ეტყვის იმას გააკეთებენ. მელია თუ იქნება კიდევ უფრო მეტად გაუმარტივდება ქართული ოცნების კანდიდატს თვითმმართველობის არჩევნებში გარანტირებული მოგება, თუმცა ქართული ოცნების კანდიდატი იქნება უპირობო გამარჯვებული და უპირობოდ გაიმარჯვებს პირველივე ტურში. ნიკამელიას მერობის არჩევნებზე კანდიდატად წარდგენას, ესეც მათი საქმეა. ნიკამელია იქნება ნებისმიერი სხვა მათი კანდიდატი საერთო ან ცალ-ცალკე. ჩვენ ვემზადებით გამარჯვებისთვის, იმიტომ ვართ დარწმუნებული, რომ ოპოზიციის რეიტინგი
მთელი ამ 6 თვის საძირკო წარმოდგენის განმავლობაში იკლებდა, ხოლო ქართული ოცნების არ იკლებდა ამ მასშტაბით. არავის არის ახალი პოლიტიკური რეალობა არ დამდგარა გარდა იმისა, რომ საძირკო წარმოდგენის ერთი ნაწილი დასრულდა, რომელსაც არც არ ვითარ საფუძველი არ ჰქონდა 6 თვე იმართებოდა. ასეთი არის შეფასებები ადგილობრივი თვითმმართველობისთვის მზადებასთან დაკავშირებით. ნახოთ, რას გადაწყვეტენ როგორც ოპოზიციური პარტიები, ასევე სახელმწიფო გუნდიც და ვის დაასახელებენ საკუთარ კანდიდატურებად, როგორც მოისმინეთ, ჯერჯერობით არც ერთ პოლიტიკურ სპექტრში მკვეთრი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული არ არის. ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბოლოს და ბოლოს საქართველოს ოპოზიციის ლიდერი ნიკა მელია თავისუფალია. ასე ეხმაურება მელიას გათავისუფლებას ლიეტუვას საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ჟიგიმანტას პავილიონისი. ევროკავშირისა და შეერთებული შტატების მომლაპარაკებლების და პირადად ჩემი წყალობით მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პრეზიდენტისგან მივიღე კრიტიკა, თავისუფლება დაცულია, რასაც ყველას ვულოცავ, წერს პავილიონისი Facebook-ზე. ჟიგიმანტას პავილიონისი ერთ-ერთია, ვისაც ნიკა მელიამ ციხიდან გათავისუფლება თანავე მადლობა გადაუხადა, ასევე ის მადლობელია ევროკავშირის ელჩის, ევროპული საბჭოს პრეზიდენტის და შეერთებული შტატების ელჩის. და კონსულტაციების მეორე დღე კაჭრეთში ხელისუფლება და პარლამენტში შესული ოპოზიცია საარჩევნო კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავს. დღის წესრიგში დღეს ორი მთავარი საკითხია: საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება და საარჩევნო დავების გადაწყვეტა. თუმცა გუშინდელ შეხვედრაზე უთანხმოება მხარეებს შორის ცვლილებების იმ პუნქტმა გამოიწვია, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეს საარჩევნო აგიტაციას უკრძალავს. ოპოზიციის ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ ეს მუხლი მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური პროცესიდან ჩამოშორებას ემსახურება. რა საკითხებზე მსჯელობენ ამჯერად ხელისუფლების და ოპოზიციის წევრები? ნინო ღვედაშვილია დეტალებით პირდაპირ ეთერში. ვინ დაითვლის ხმებს არჩევნებზე? სწორედ ეს საკითხი არის დღეს განხილვის მთავარი თემა, რადგან ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის დღეს მეორე დღეს შეხვედრა მიმდინარეობს სწორედ საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც გულშინ სწორედ ვერ შედგა, ასე ვთქვათ, შეთანხმება და აზრთა შეჯერება იმასთან დაკავშირებით, ქართული ოცნება შეძლებს თუ არა, რომ ეს ჩანაწერი გააკეთოს და საარჩევნო აგიტაცია უკრძალოს უცხო ქვეყნის მოქალაქეს, როგორც ოპოზიცია ამბობს, ეს გათვლილია სწორედ სააკაშვილის საარჩევნო პროცესებიდან ჩამოშორებაზე. საინტერესოა დღეს შეძლებენ თუ არა საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით შეთანხმების და მიღწევას, რადგან ოპოზიციაში ამბობენ, რომ მთავარი საკითხი, რაზეც კითხვის ნიშნები არ უნდა დარჩეს, ეს არის პროფესიული ნიშნით შერჩეულ პირებთან დაკავშირებით, რადგან ადმინისტრაციაში რაოდენობა იზრდება, 8 პროფესიული ნიშნით არჩეული წევრი იქნება, ხოლო 9 პოლიტიკური პარტიული ნიშნით და ამბობენ, რომ იმისთვის, რომ არჩევნების გაყალბება არ გაყალბებასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს, სწორედ ეს პროფესიული ნიშნით არჩევა უნდა მოხდეს ყოველგვარი კითხვის ნიშნის გარეშე და ამბობენ, რომ სწორედ დღეს უნდა შეიმუშაონ და შეჯერდნენ იმ მექანიზმებზე, რომელიც უზრუნველყოფს, რომ ამ მიმართულებით დამატებითი კითხვის ნიშანი არ დარჩეს. საარჩევნო პროცესების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქილევსის ქუსლი, რაც მრავალწლიანმა პრაქტიკამ დაადასტურა, არის საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების ყოვლად არასწორი წესი. არა მხოლოდ ჟვანია ამ შემთხვევაში არის სიმბოლური გამოხატულება წლების განმავლობაში ყველა ხელისუფლების დროს არაჯანსაღად დაკომპლექტებული საარჩევნო ადმინისტრაციებისა. ამიტომ მთავარი არსი არის ის, რომ ეს არაჯანსაღი სისტემა ყველა დონეზე შეიცვალოს. ჩვენ ვიცით, რომ დღეს არსებული რედაქცია, რაც არის რეგულაცია, ითვალისწინებს, რომ 12 წევრიდან 10 წევრი ყავს ქართულ ოცნებას, რაც ნამდვილად არ იწვევს ნდობას და ხელს უწყობს ამ გაყალბების მექანიზმის არსებობას, რომელიც არსებობს კომისიებში. შემოთავაზებული ვარიანტი შარმიშელის დოკუმენტით არის 17 წევრიანი ადმინისტრაცია, სადაც 9 წევრი ეყოლება პარტიებს და 8 წევრი უნდა იყოს მიუკერძოებელი არასამთავრობო დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაციებიდან. ვფიქრობ, რომ აღნიშნული ჩანაწერი, რაც არის, ისიც რო დარჩეს, წინგადადგმული ნაბიჯია და ძალიან წაადგება სამართლიანი არჩევნების ჩატარების საკითხი. პროფესიული დაკომპლექტების სტანდარტი არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ნდობას იწვევდეს თვითონ პროფესიული ნიშნით არჩევის პროცედურა. ამიტომ ამ ნაწილში იქნება ცვლილებების შესატანი და მართლა პროფესიული ნიშნით უნდა იყოს ადამიანები შერჩეული და არა რაღაცა პარტიული კუთვნილებით საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ არჩევნები საბოლოოდ ჩვენ უნდა ვაქციოთ რაღაც
საარჩევნო ადმინისტრაცია სწორი, კარგი სერვისის მომწოდებელ სტრუქტურად. ქართულ ოცნებას აქვს სამართლიანი და რაციონალური წინადადებები, რომ პარტიებს ყავდეთ კიდევ უფრო მეტი წარმომადგენლობა ვიდრე აქამდე და პროფესიული ნიშნით დაკომპლექტება იყოს უზრუნველყოფილი კიდევ უფრო მეტად. არ შეიძლება პოლიტიკოსებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა კონსტიტუციურ ორგანოს ხელმძღვანელ პირზე მოახდინონ პოლიტიკური გავლენა. ვფიქრობ, რომ ესეთი მიდგომა და ესეთ საკითხებზე ამ ფორმით საუბარი, რომ ვიღაც უნდა გადადგეს და უნდა წავიდეს, არის არც სამართლიანი და არც დემოკრატიულ საზოგადოებაში დამკვიდრებულ პრინციპებს შეესაბამება. საარჩევნო კანონმდებლობაში შესატან წყურებებთან დაკავშირებით ქართული ოცნებისა და შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერი ოპოზიციის წარმომადგენლები უკვე მეორე დღეა მსჯელობენ და ამის შემდეგ უკვე პროცესები პარლამენტში გადაინაცვლებს და საინტერესოა სწორედ როგორ დააკომპლექტდება საარჩევნო ადმინისტრაცია უკვე თვითმმართველობის არჩევნების წინ. ნინო ღვედაშვილი საუბრობდა საარჩევნო კოდექსზე მიმდინარე მოლაპარაკების დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბოლო 24 საათში კი კორონავირუსით საქართველოში კიდევ 31 ადამიანი გარდაიცვალა, ინფიცირებულია 1788. ამ მძიმე ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე საკოორდინაციო საბჭომ დღეს უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, გაუქმდება თუ გაგრძელდება შეზღუდვა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. დასრულდა თუ არა უკვე საბჭოს ხდომა და რა გადაწყვეტილებები მიიღეს. ნინუცა კეკელია პირდაპირ ეთერში. ნინუცა, დაგიბრუნდებით, ჩვენ რამდენიმე წუთში ახლა ისევ ნაციონალური მოძრაობის ოფისი უნდა ჩავთოთ პირდაპირ ეთერში, სადაც ნიკა მელია ამ წუთებში მივიდა. ასე თქვენ ხედავთ, რომ ნიკა მელია მივიდა ნაციონალური მოძრაობის მთავარ ოფისში, სწორედ იმ ოფისში, სადაც 23 თებერვალს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა ის პოლიტიკურ ტყვეობაში წაიყვანა. ხედავთ, რომ ნიკა მელიას პარტიის ოფისში ხვდებიან თანაპარტიელები, ასევე მისი მხარდამჭერები. და გესმით, რომ ციხეში გატარებული დღეების შესახებ უყვება ის საკუთარ თანაპარტიელებს. ნიკა მელია უკვე მოვიდა ცენტრალურ ოფისში მთავარი ნაციონალური მოძრაობის და ამ წუთებში ნიკა მელია მოდის იმისათვის, რომ გააკეთოს კომენტარი მედიასთან. არა, იქით რომ შევიდეთ, ბანო ნიკა ჯობია და ნიკა მელია სავარაუდოდ იმ პარტიის ოფისიდან უპასუხებს კითხვებს, საიდანაც რამდენიმე დღის წინ გაიყვანეს პირდაპირ მნიშვნელობით შტურმით სპეცრაზმელებთან, სპეცრაზმელებმა უფრო სწორად და გვეტყვის მთავარ გზავნილებს მისას, რაც აქვს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერს. ბატონო ნიკა, აქეთ რომ მოგძანდეთ ტრიბუნასთან რომ დადგეთ, ჯობია? ტრიბუნასთან დავდგეთ, ჯობია? პირდაპირ ეთერში ვართ, ბატონო ნიკა და მალევე რომ დავიწყოთ და გითხრათ თქვენი მთავარი გზავნილები. დიდი ვიცება, მე ვეღონე ვიყავი პირდაპირ ეთერში. არიყავით, ეხლა ხარ პირდაპირ ეთერში. აქ უნდა ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ყველას. კი ბატონო, კი ბატონო. ახლა ჩემთვის არის ამაღელვებელი ამ ოფისში იმ ცნობილი შტურმის შემდეგ პირველად მოსვლა. ეს ოფისი არ არის ჩემთვის უბრალოდ ოფისი. მგონია, რომ არა მარტო ჩემთვის, არამედ უამრავი ადამიანისთვის ეს ოფისი არ ხოდეს იქნება უბრალოდ ოფისი, ეს არის იმედი
ამ ქვეყნის ხვალინდელი უკეთესი დრისა. ეს არის ოფისი, სიმბოლო, სადაც მოხდა უპრეცედენტო გაერთიანება სიმართლის გარშემო და ამ სიმართლემ გაიმარჯვა მართალი არა ბოლომდე, მაგრამ გამარჯვების გზაზე ვდგავართ და ამ სიმართლემ, რომელიც იქნა უზრუნველყოფილი ერთობით, აალაპარაკა მთელი საერთაშორისო საზოგადოება, აალაპარაკა ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი, ისე როგორც ჩვენ უკვე მოკლებულები ვიყავით წლების განმავლობაში და ამაზე ვდარდობდით კიდეც, რომ როდესაც ოლიგარქიული რეჟიმი ყავს ქვეყანას, ჩვენი მეგობარი პარტნიორი სახელმწიფო წარმომადგენლები უფრო ჭახეთ, უფრო ხაფი ხმით, რატო არ აფიქსირებენ პოზიციას, რომელსაც უკვე აფიქსირებენ. და ეს ყველაფერი მოხდა ამ ოფისიდან მათ შორის, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა აქ შეუულებრივი აქ გატარებული ერთი რიგითი კალენდარული დღე ამ ოფისში მე მგონია ჩემი მონაწილეობით, მეგობრების მონაწილეობით აღარ იქნება. აქ უნდა დაიჭედოს სხვა კოლეგა პარტიების ოფისებთან ერთად, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ჯგუფების სასაბამისო ოფისებშიც ქვეყნის უკეთესი მომავალი უნდა გამოიჭედოს. ამიტომ დღეიდან იწყება აქტიური კონსულტაციები მეგობრებთან. ხაზგასმით მინდა თქვა კიდევ ერთი რამ, რაც უკვე დილით თქვი თქვენს კოლეგებს უთხარი, რომლებიც სახლთან ვნახე, არავის გაუკვირდეს და ვთხოვთ მოთმინებით მოვეკიდოთ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს, იმიტომ რომ ვართ ნიშნის მოგების გარეშე უნდა ვთქვა, არავის ძალიან თქოთ მეგობრებო არ ჩათვალოს, რომ ამას როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ მსხვილი ოპოზიციური პარტია, ვიღაცას ვაკნინებთ ირიბათაც მაინც. არა, ერთი ხმაც კი მნიშვნელოვანია ამ ბრძოლაში, ერთი ადამიანის არსებობაც კი მნიშვნელოვანია. უბრალოდ წარმოიდგინეთ მთელი ოპოზიციური სპექტრი და პლუს ნაციონალური მოძრაობა, ხო? საჭიროებს მრავალდღიან მოლაპარაკებებს, კონსულტაციებს, ისევე როგორც საჭიროებს გაერთიანებული ოპოზიციის შეკრებები, როდესაც იმართებოდა შალვა ნათლაშვილის ლელოს ოფისში, აშენასე ოფისში, იყო დღეები იყო საჭირო და რიცხოვნებითაც, რაოდენობით არ ვიცი ხა სხვადასხვა ინტერესების გათვალისწინებით ნაციონალურ მოძრაობაში უფრო მეტი ხალხიც ვართ და უფრო მეტი განსხვავებული პოზიციაც არის. ამიტომ მე ვფიქრობ, ვეცდებით, რომ ერთ კვირაში მივიღოთ გადაწყვეტილება, რომელსაც ელოდება საზოგადოება. ძალიან რა თქმა უნდა პირველ რიგში რა თქმა უნდა პირველ რიგში გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული ერთსულოვანი, რომ პარტია აგრძელებს კონკრეტული გეგმით მოქმედებას თუ ცვლის და ანაცვლებს გეგმას გეგმით, ხო? ანუ საპარლამენტო ცხოვრებას იწყებს პარალელურად სხვა საქმიანობისა თუ არ იწყებს, დოკუმენტზე ხელს აწერს პარტია და ასე შედის პარლამენტში, არ აწერს, მაგრამ შედის გარკვეული დათმებით, სხვადასხვა კონფიგურაცია არსებობს. პარტიაში არ დაგიმალავთ, არსებობს პოზიცია, რომ არ უნდა იყოს გაყალბებულ პარლამენტში წარმოდგენილი პარტია, ისევე როგორც სხვა ჩვენი ოპოზიციური ძირითადი კოლეგები, პარტნიორები თვლიან, რომ არჩევნები იქნა გაყალბებული, მაგრამ ამ ეტაპზე მათ ჩათვალეს, რომ იქაც არის ბრძოლა გასაგრძელებელი, დასაფასებელი და პატივსაცემია მათი პოზიცია, არსებობს ანალოგიური პოზიცია, რაც ახლა ვახსენე ჩვენს პარტიაში, მოხდება პოზიციების შეჯერება, მაგრამ ნუ გვექნება მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი გადაწყდება რამდენიმე დღეში. ჩვენ ვეცდებით, ჩემი სურვილია, რომ მაქსიმუმ ერთ კვირაში ჩავეტიოთ. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე პარალელურადაც გაიმართება კონსულტაციები პარტიებთან და სტრატეგიას დავსახავთ, როგორ გავდივართ დიახაც არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. და სხვა უამრავი ორგანიზაციული საკითხია.
ოპოზიცია უნდა გახდეს თვითმართველობა. ამაზე ბევრი ვისაუბრებ. ფასების განცხადებაში არ დაუწევს. აკივსაცემია. გადავნიკა გაერთიანება. ნიკამელია ხო აკვირდებოდით იქიდან. ვის რასათოთ რასათოთ 53%-იანი ნიშნული არის ჯეთის გაუგონარი პრეცედენტი უბრალოდ არ არსებობს. 150,000-იანი დაახლოებით ხმიანი ფორა მივეცით ხელისუფლებას. მივაბით საპარლამენტო არჩევნების ბედი, ადგილობრივ არჩევნებს, სადა დედამიწა განსხვავება ამ ორ არჩევნებს შორის თავისი სპეციფიკით და ეს ხელისუფლების სასარგებლო არის. ყველა ხელისუფლების ვინც არ უნდა იყოს, ჩემი პირადი პოზიცია არის, დავაფიქსირებ, გავიმეორებ და ამაზე სადაც ვისაუბრებ, უფრო ჩემს კოლეგებთან შევხვდები, რომ ჭიდრო კოორდინაციის გარეშე, ძალიან ჭიდრო კოორდინაციის გარეშე და ძალთა გაერთიანების გარეშე წარუმატებლობა არის გარანტირებული. წარუმატებლობა არის გარანტირებული, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდევ ვართ გზაზე, სადაც უნდა მოვიპოვოთ გამარჯვება და პროპორციული არჩევნები, როცა კარს მოგვადგება, კი ბატონო, ყველა თავის დამოუკიდებელ გზაზე დაადგეს და ეს იქნება სამართლიანი. მაგრამ დაახლოებით თუ არ ვწდები, ქვეყანაში 1300 მაჟორიტარი თუ არ ვწდები, უსწორად გახსოვს, აი ადგილობრივ არჩევნებში 1300 მაჟორიტარი არის. წარმოვიდგინეთ, ეხლა 1300 მაჟორიტარი ქვეყნის მასშტაბით, აი ყველა პარტიამ თავისი რომ წამოაყენოს კანდიდატი და ოპოზიციას ეყოლება 4-5 კანდიდატი მაჟორიტარულ ოლქებში და ხელისუფლებას ეყოლება ერთი. და აქ პირველ ტურს იწყება ყველაფერი, მეორე ტური არ არსებობს. შესაძლებელია 24% მოიგოს ხელისუფლება. ეხლა შეიძლება მე კოლეგამ მითხრას, რომ ხმები 53% რომ ჩამოვაშოროთ ქართულებს, ხო პროპორციული წესიდან იწვება. კი ბატონო, მაგრამ მაჟორიტარულ ოლქებში კოორდინაციას რა უდიდესი უპირატესობა აქვს? გეტყვით თქვენის ნებართვით. პირველი ის, რომ კლიმატი იქნება, ატმოსფერო, რომ იბრძვის ოპოზიცია, გაძალები არის გაერთიანებული და ეს დეპრესირებული ხალხი, რომელიც დაიღალა უშედეგობით, დაიღალა და შედეგი უნდა თუ დარწმუნდა, რომ ოპოზიცია ერთმანეთში პაიქრობს უფრო ვიდრე ხელისუფლებასთან, რა თქმა უნდა ეს აისახება პროპორციულ ნაწილზე, იმიტომ რომ 1300 მაჟორიტარი ხელისუფლების ნიშნავს, რომ ისინი იქნებიან ასევე მოტივირებულები, რომ თავიანთი შედეგი პროპორციულ ნაწილში დადონ. წარმოვიდგინეთ, ქუთაისში არსებობს 3-4 მერობის ძლიერი კანდიდატი ოპოზიციის მხრიდან და ერთი ფალავანი ხელისუფლებიდან. ან თბილისში 3-4 ძლიერი კანდიდატი ოპოზიციიდან და ერთი ხელისუფლებიდან. ვინ გაიმარჯვებს? არა მარტო მერობის ნაწილში. ავასრულებ. არ ვიცი, ყველა გავიგე. არ ვეთანხმები, ერთობა არ არის, ერთობასა და ერთობა არასოდეს არ მინახავს მე ამ ქვეყანაში, რაც პოლიტიკურ პროცესში ვარ ჩართული. არასოდეს არ ყოფილა კანდიდატებს შორის, არასოდეს არ ყოფილა თანხმობა. არასოდეს არ ყოფილა ხახნო, არც 2012-ში, 2013-ში, 2016 წლამდე უდიდესი დობით სარგებოდა ქართული ოცნება და იქ საუბარი იმაზე, რომ ვინმე მას გაამარცხებდა, იყო 2017 წელს დაამხოცეთ ერთმანეთი პარტიებმა. 2018 წელს არ იყო არანაირი სახის ერთობა, მინიმალური ერთობა იყო. ხოლმე გუშინში, გამიგეთ, ერთადერთი შანსი ჰქონდა 2020 წელს თუ შეიძლება 2020 წელს ჰქონდა შანსი ერთობის, მაგრამ ეს ზოგი განხორციელდა. მე ხაზს უსვამდა სწორი ამის ხაზგასმა, იმიტომ რომ სიმართლე ეს არის, ევროპული საქართველო იყო ერთადერთი პარტია მთავარი, ნუ შეიძლება ვინმე გამოჩვენა, მოესენი იყვნენ ავანგარდში, ვინც 2020 წელს ვითხოვდა მაჟორიტარულ ოლქებში ერთობას. და ვერ მოხერხდა ეს ყველაფერი ბევრი მიზეზის გამო. თბილისში მხოლოდ რამდენიმე ოლქში მოხერხდა, ეს საკმარისი არ აღმოჩნდა. სადაც მეტნაკლებად აღმოჩნდა, გდანში ვიხილეთ რაც მოხდა, თუმცა იქაც არ იყო სრული ერთობა. დღეს მე სრული პასუხისმგებლობით ამბობ, 2020 წელს რომ მოხდარიყო, შემდგარიყო ერთობა
მაჟორიტარულ ოლქებში ეს კლიმატ შექმნიდა საბრძოლოს. გამარჯვების კამპანია გაჩაღდებოდა, ბრძოლის მუხტი აიწევდა და დღეს ხელისუფლებაში რეჟიმი აღარ გვეყოლებოდა. ამიტომ ან ჩვენ გავითვალისწინებთ ამ ნაკლოვანებებს, რაც ჩვენ თვითონ ასე თქვათ არ აღმოხარით. ან იგივე გზას დავადგებით. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ განმილვა წლებმა აჩვენა, რომ ორპოლისიანი დაპირისპირება ეს არის მარცხის პოლუსი, ასეთი რამე არასოდეს არ ყოფილა. ყოველთვის იყო ძირითადი ბრძოლა ოპოზიციურ პარტიებს შორის, ვიდრე ვავიწყებოდა ჩვენ ხშირად ხელისუფლება. იგივე მოხდება. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ეხლა გუშინ თქვი თბილისის დედაქალაქში მუნიციპალური არჩევნები. სხვადასხვანაირად ალბათ. მე როგორ წარმოგიდგენია, გუშინ თქვი და გავიმეორებ. თბილისის საერთო მერობის კანდიდატის გარშემო კი არ უნდა იყოს ერთობა. უნდა იყოს ყველა წამყვანი პოზიციის ასე თქვათ დასახელება მოხდეს საზოგადოების წინაშე და მათ გარშემო უნდა მოხდეს გაერთიანება. ოპოზიცია კოალიციურად უნდა წარსდგეს თბილისში. ერთი წუთით არის მე როგორ გეკადა თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე. მე რომ მკითხოთ ახლა საკრებულო რომელიც გაუგონა ცვლილება შეიტანეს საკანონმდებლო დონეზე საკრებულოს დღეს აქვს არჩეული მერის მოხსნის უფლება. ეს ქართულ მოცემამ გააკეთა, ხო? საკრებულოს თავმჯდომარე უნდა იცოდეს საზოგადოებამ, ვინ იქნება თბილისის მერი, ვიცე-მერი, რომელსაც საკრებულო ამტკიცებს, თუ რამე არ შეცვალეს, ხო? ყველა მოადგილე, ყველა წამყვანი რაიონის გამგებელი წინასწარ უნდა იყოს დასახელებული ყველა და ანუ საზოგადოებამ დაინახოს, რომ მომავალი კოალიციური მთავრობა აი 2022-ში ან 24 წელიწადში რომ უნდა იყოს წესიდარიგით, ну, იმედია 22-ში იქნება და აუცილებლად იქნება. საპარლამენტო არჩევნები მე ხო გარდაუვალი იქნება კოალიციური ხელისუფლება, გარდაუვალი იქნება პროპორციული არჩევნების შემთხვევაში ხა ერთპიროვნულ მმართველობას მინატრის ეს არ მოხდება, ხო? აი ახლა უნდა ვაჩვენოთ, ეს შესაძლებლობა გვაქვს, რომ ჩვენ უფრო პასუხისგებლიანი ვართ. მიუხედავად რაღაცა მცირე ტაქტიკური განსხვავებისა, სტრატეგიულ ხედვებში განსხვავებისა, თუ ვერ შევძლებთ, იქნება ერთი ძალიან საზიანო ბრძოლისთვის, საერთო ბრძოლისთვის, მართალი ბრძოლისთვის. ეხლა ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ოლიგარქი არის ეროვნული უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნისთვის, თუ ვამბობთ, რომ რეჟიმი ოლიგარქიული არის საფრთხე ჩვენი დემოკრატიისთვის, ხო, რომლის მიმართაც საერთოდ აღარ არსებობს, ხო, დაიფლით არჯერ არავის დემოკრატიის არსებობის ამ ქვეყანაში და ბევრი მიზეზი აქვს ამას, ხო? თუ ვამბობთ, აღიარებთ ერთმანეთში რა დროს პაექრობარი ხალხო ოპოზიციურ ველზე ერთმანეთში პაექრობის დრო კი არა ძალთა გაერთიანების არის და პროპაგანდა არ უნდა გავაჩაღოთ ერთმანეთის მიმართ ოპოზიციურ ველზე იქნება ძალთა გაერთიანება და არა ერთობა თანამდებობით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ მეც გამიგროვდა მნიშვნელოვანი გამოცდილება ხო უკანასკნელ წლებში ამ არჩევნებში და მონაწილეობა მივიღია როგორც კანდიდატს, როგორც აქტიურ მონაწილეს კამპანიის, როგორც არ ვიცი სხვადასხვა ამპლუაში. ვიცი ხალხი როდის მოტივირდება, ხო? საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს დღეს ვაღიაროთ, მნიშვნელოვანი ძალიან დიდ ნაწილს ეშინია და არ უნდა წაგებულის მხარეს აღმოჩენით, ჩემო კარგებო. არ უნდა საზოგადოებას აღმოჩნდეთ წაგებული მხარეს. რას ვიზამთ? ასე უყურებს პროცესებს და ამას თავისი ახსნა აქვს. იმიტომ რომ ბევრმა ათასმა ოჯახმა არჩევნების პროცესში საკუთარი ოჯახის სოციალური უსაფრთხოება უნდა დადოს სასწორზე და მოვიდეს და ოპოზიციას დაუდგეს. თუ მან არ დაინახა, რომ ოპოზიცია არის გაერთიანებული და ბრძოლისათვის შემართული და ურთიერთგატანისთვის მზად, ის ადამიანი ბრძოლაში არ ჩაერთვებოდა. მე ვერ ხედავ უბრალოდ ჩანს, ვერ ხედავ სხვაგვარად წარმატების მიღწევისა და ამას არ დავმართ. რამდენადაც არ უნდა ეცადოთ, რომ ეხლა მე დამიპირდი რაღაცნაირად კითხვებით
რომელსაც მისვეთ მაინტერესებს გიორგისთან დაკავშირებით მოხდეთ ჩვენ შორის დაპირისპირება, მე მსგავს პასუხს არ გაგცემ. მე გიორგისთან მქონდა დღეს კომუნიკაცია სატელეფონო, გვექნება უახლოეს დღეებში, როცა შევძლებთ შეხვედრის შესაძლებლობა და ფიქრობ, რომ მივიღებთ სწორ გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში. ნორმალურია, რომ სხვაგვარად ხედავს პროცესების განვითარებას. მაგრამ სიმართლე ხო ერთია და ამ ერთ სიმართლეზე ხა ბევრი ადამიანი რო დავსწრებით ყველა ჩამოყალიბდებით და კენს უყრით ალბათ და ისე მივიღეთ გადაწყვეტილებას გულისხმობ ოპოზიციაში. დიდი სურვილი მაქვს მე ტელეკომპანია იმედს გავცე შეპატევის სამართლად. მამხნევებდით განსაკუთრებით ტელეკომპანია იმედი მამხნევებდა განსაკუთრებით საგანში. დიდი მადლობა. მე კარგად არ ვიცნობ ამ კანონ პროექტს, ანუ დეტალურად, მაგრამ ძირითადი ვიცი რაც წერია ამ კანონ პროექტში. თუ ის ძალაშია რომ ნიკა მელიამ უნდა ჯერთიც ხა ეს ამნისტია არის წარმოუდგენელი საარაკო სიგიჟე რომელიც დაუშვა ქართულ მოცემულს ყველაფერს გავაკეთებთ ოპოზიცია რომ ეს ასე არ იყოს. ძალიან ძვირფასის გადახდა მოუწევს ქართულად რეალურად თავისანთ თავს იწყალებენ აზორ ჩუბინიძეს აცელებენ ბატონ არ ვიცი შინაგასაკვეთა მინისტრის ყოველდღიურად მაგრამ მეორე ნიშნული ჩანაწერი რომელიც ჩაწერეს და ძალაში თუ დატოვეს მე არ უნდა ვიყო წინააღმდეგ ამნისტიის ჩემზე გავრცელების მე გუშინვებ თქვი და თქვენი თვეშობითაც ახლა გავიმეორებ და აქედანვე გადავცემ არ ვიცი ოლიგარქსაც და მის წარმომადგენლობასაც ხო ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი თეორიული შანსი არ არსებობს რომ მე დავთანხმდე იმ სიგიჟეს რომელიც ჩაწერეს ხო გაგრძელდება რა თქმა უნდა ხო არ დაგავიწყდათ რისთვის დამატყლების ხახო ანტისაოკუპაციო აქციაზე ყოფნის დროს ანუ აქციაზეც არ ვიყავი, პარლამენტში ვიყავი, შიგნით და იქიდან გამომაძებეს თამარ ბაღაშვილს, ოდესაც გადავწყვიტე, რომ იქნებ რაღაცა დახმარების ხელი გამეწოდა, რომელსაც უკანონოდ აძევებდნენ და 100 აგვისტი აქციაზე, არა? ამის შემდეგ, რაც გააკეთეს, როგორც გააკეთეს, შემდეგ კარგად იცით. და ეხლა ვინმეს თუ აქვს იმის ილუზია, რომ მელია მიიღებს, ეხლა ჩემი განსაკუთრებით ეხლა სურვილით ამ ამნისტიას, ნუ ეს არის მათი, არის ბროლის ოცნება, ქართულ ოცნებაში დაივიწყონ ეს. ვითხარ და უცა ვითხარ. თქვენს გამოსვლამდე მიხეილ სააკაშვილს ჰქონდა გადაწყვეტილება, რომელმაც თქვა, რომ პარტია თუ თქვენ დატოვებდით საპატიო უნდა შეუერთდეს. რა თქონდა თავისი მოსაზრება. რა თქონდა ეხლა მნიშვნელოვანი როლს მე ახლა როდესაც ვსაუბრობ ერთ ადამიანზე საქართველოს მოქალაქეზე, რომელსაც დიდი როლი უნდა მივანიჭოთ. და ძალიან ბევრი დეპრესიაშია, ხახო არ ჯერა უბრალოდ იმიტომ რომ დააბეჭავა ამ რეჟიმმა ხალხი ხა კონკრეტულად გავცემ რა თქვენ კითხავს პასუხს. ეხლა წამოვიდგინეთ, რატო გვიკვეს რომ ადამიანები არიან დეპრესიան, აქციაზე არ მოდიან ხშირად ან უბრალოდ სამოქალაქო პოზიციას ვერ აფიქსირებენ. ვერც თქვენ და ვერც მე ამას ვერ მოახერხებდით, რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენს ყოველდღიურ მუხანათურ შრომაზეა დამოკიდებული რამდენიმე შვილს ოჯახში რომ ველოდება, შეერი გამოყვება თუ არა. თუ საჩვენებელი არ მოიპოვა, არ იშრომა ფიზიკურად და ასე 10,000-ობით ადამიანია მეტი, ხო? მათ უბრალოდ დრო არ რჩება, ხალისი არ აქვს, სამოქალაქო პოზიცია დააფიქსიროთ და ყველაფერი გავაკეთოთ ეს ადამიანები. ჩავთოთ ამ პროცესში, მაგრამ ჩავთოთ როგორ? ეტაპობრივად. გამარჯვება მოიპოვოთ, მე უზრუნველყოთ მათ ეკონომიკური სოციალური გარანტიები და შენაშნე. ამ ადამიანებზე საუბრო რომ ნიშნულოვანი არის მათი როლი. ეხლა ბუნებრივია მიხეილ სააკაშვილის როლი ნიშნულოვანია ძალიან, როგორც ყველა ადამიანის. მან თავისი პოზიცია დააფიქსირა, მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირა. ძალიან ხშირად არის მცდელობა ძალიან ბევრი ადამიანის მხრიდან რომ მე და მიხეილ სააკაშვილის შორის შუღლი გააღვივოს. ეხლა ეს ასე არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ გააზრებული გვაქვს რა გამოწვევების წინაშე დგას სახელმწიფო. არავის არ ემახსოვრება წლების შემდეგ. აი უახლოეს მომავალში თუნდაც 5 წელიწადში, 6 წელიწადში იმის იკითხო საერთოდ. დეტალები როგორ განვითარდა, ვინ ვის კვირი გაკრა, ვინ გააკრიტიკა, ვინ ვის ნიშანი მოუგო. შედეგი განისაზღვრება ჩვენი საქმიანობას. ამიტომ
ჩვენ შორის ვერავინ სულს ვერ გააღვივებს, ახლა ხშირად არის პოზიციების თანხვედრა, ხშირად არ არის პოზიციების თანხვედრა, მაგრამ განსხვავებით ქართული ოცნებისგან, ხო? ეს პარტია აბსოლუტურად სხვანაირად იმართება. ამ პარტიას ყავს არჩეული პირველად დამეთანხმება ყველა ელექტრონული წესით ამ ხარდაჭერების მიერ პარტიის თავმჯდომარე ყავს შესაბამისი აღმასრულებელი რგოლი, პოლიტსაბჭო, რომელიც მსჯელობს და ასე იღებს გადაწყვეტილებებს და მე მგონი ეს გასაკვირია. ვარაუდი გამოწვით გუში რომ თქვენ არ იქნებოდით ბოლო პოლიტიკოსი რომელიც ციხეში აღმოჩნდებოდა. გიგი უგულავას სასამართლოს ხდომა ჩაენიშნა. ნუ ეხლა გიგის მიმართაც რა პოლიტიკურ დევნასაც ახორციელებდნენ წლების განმავლობაში სამჯერ იყო ხო პატიმარი ხო? აი მასთან მიმართებაში დაწესებული სტანდარტისთვისაც წარმოუდგენელია რომ ამ საქმეზე გიგი უგულავა დააკავონ. ეხლა ნუ უბრალოდ რა ხდება მუსკულებს ათამაშებენ და ახსენებენ თავს სხვადასხვა აქტიურ პოლიტიკოსებს რომ ჩვენ აქ ვართ. აი მათი ჭკუით სად ზამთრობენ კიბორჩალები პროკურატურაში, სადღაცა ფინანსურ პოლიციაში, სპეცნაზი, სხვადასხვა დადაყოფნაში, მაგრამ ეს ხო წარმავალია ხალხო. იცით რა არის ისე დავასრულებ. ქართულ ოცნებას მიმართავთ, ქართულ ოცნებას შეიძლება მართლა დაიჯერეთ, რომ სულ იქნებით ხელისუფლებაში? ანუ დაიჯერეს, რომ სულ იქნებიან. არა, მილევადები ხართ და რა გინდათ ეს ჩაბღაუჭება იმაზე, რასაც უკვე ხავსიც აღარ აქვს მოჭიდებული, დასრულებული არის ის ამბავი. ავანგარდში საკმარისი რაოდენობის საქართველოს მოქალაქე ჩადგება, ვინც ბრძოლას არ გაანელებს და მერე თოვლის გუნდის პრინციპით კიდევ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება, მაგრამ ტრადიციულად, ისტორიულად გადამწყვეტ როლს თამაშობდა საზოგადოების აქტიური ნაწილი, რომელიც ავანგარდში დგებოდა და ამ ადამიანებს წარმოდგენა მე ვფიქრობ ზოგჯერ არა აქვს რას აკეთებენ არა საუბრობენ ისინი არ იქნებიან მოემზადონ ოპოზიციისთვის ეს მათთვის პატივი იქნება მიიღებენ გამოცდილებას ქართულ ოცნებაში პრაქტიკულად აღარ დარჩა პოლიტიკოსი ეგრეთ წოდებული რომელიც ერთხელ მაინც იყო ოპოზიციაში ნამყოფი დიდი მადლობა ნიკა თუ შეიძლება ზა რომელიც გაიარეთ მაშა ასე ეს იყო ნიკა მელიას პირველი განცხადება ნაციონალური მოძრაობის ოფისში, სწორედ იმ ოფისში, საიდანაც 23 თებერვალს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი ივანიშვილის ხელისუფლებამ შტურმით აიყვანა და ის პოლიტიკურ ტყვეობაში წაიყვანა. აი ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში ზუსტად 3 საათზე ბრუნდებით დროებით.